მოგესალმებით, მეგობრებო. ხშირად მეკითხებით ხოლმე, რომ ანა Facebook-ზე როგორ მოგძებნოთო და ახლა მინდა გაჩვენოთ ჩემი ერთ-ერთი გვერდი. აი, ამას ისე გავწევ ერთი წუთით, ცოტაც კიდე დავაპატარაოთ. Ერთი წუთით აი აქ ჩავსოთ. ხო, ნახეთ, აი ქართული ასოებით აწერია, გაიხარე, გამახარე, როგორც ხედავთ, 11000 გამომწერია და 8000 მეტი მოწონება აქვს. აქ იქნება განთავსებული ხოლმე აი ესეთი მოკლე სახალისო ვიდეოები, შიგადაშიგ მექნება ხოლმე ჩემი ფოტო ვიდეოები, ასე ვთქვათ. ვაპირებ აგრეთვე, რომ გავიდე ხოლმე პირდაპირ ეთერში და რა ვიცი, რაიმე საინტერესო თემაზე ვისაუბრო ხოლმე, ჯერ ნუ არ მიხერხდება და იმედია მალე მოვახერხებ. სათაურიდან გამომდინარე ხედავთ ხო, რომ გაიხარე გამახარე აწერია, ამიტომ ძალიან გამახარებთ. თუ კი გამოიწერთ ჩემს Facebook გვერდს და მოიწონებთ, რა თქმა უნდა, ძალიან გამეხარდება და თქვენც გაიხარებთ იმით, რომ აი ესეთი მოკლე სახალისო ვიდეოები იქნება ხოლმე. ეხლა გაჩვენებთ ერთი წუთით ჩემი პირადი გვერდი, ვისაც გაინტერესებთ. აი ეს, მეგობრებო, აი ეს არის ჩემი პირადი გვერდი. აი ნახეთ, ესეთი ფოტოსურათი მიდევს. Რა თქმა უნდა, მსგავსი ვიდეოები, ნუ ეხლა პირად გვერდზეც მაქვს გაზიარებული, მაგრამ გავაზიარებ ხოლმე გაიხარე გამახარეს გვერდზე. აქ უბრალოდ ეს მექნება როგორც პირადი და მხოლოდ ფოტოებს განვათავსებ და ალბათ ესეთ რაღაცა გამონათქვამებს ხოლმე. ხოლო დანარჩენი ვიდეოები იქნება გაიხარე გამახარეს, ანუ სახალისო ვიდეოებს გულისხმობ რა. Მოკლედ, თუ რაიმე დამატებითი კითხვები გაგიჩნდებათ, აი შეძლებს დაგორად გიპასუხებთ და რა ვიცი, იმედია ახლა ადვილად მომწევნით ხოლმე, იმიტომ რომ ჩემს YouTube არხზე, არხის აღწერაში, რა თქმა უნდა, მიდევს მე ლინკი, საიდანაც პირდაპირ შეგიძლიათ რომ გადმოხვიდეთ ჩემს Facebook გვერდებზე, მაგრამ სამწუხაროდ ბევრი ვერ ახერხებს ამას, ვერ პოულობენ და ამიტომ შემოგთავაზეთ მსგავსი ვიდეო, თუ როგორ უნდა მომწევნოთ. Რა ვიცი, იმედია ყველაფერი გასაგებად ავხსენი, თუ არა და რა ვიცი, შემეკითხეთ და შეცდომის დაგვარად გიპასუხებთ. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის და შეხვედრამდე.